მოგესალმებით, მე ვარ თევდორე და ეხლა ხელში მიჭირავს ესეთი შუაზე გაყოფილი 6 ღეროიანი ლარჭემი. მეგრელები იმდენად იყვნენ დაუსტატებული ლარჭემზე დაკვრით და იმდენად იყო მათი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი, იყო სიტუაციები, რომ ერთმანეთსაც კი ეჯიბრებოდნენ. აიღებდნენ ერთ მთლიან ლარჭემს და გაყოფდნენ ორ ტოლ ნაწილად. სასურველი იყო ერთ ოსტატს გაეკეთებინა ეს მთლიანი ერთი ლარჭემი. დადგებოდნენ პირისპირ და ერთმანეთის საპირისპიროდ იწყებდნენ დაკვრას. ჯერ ნელა უკრავდნენ თანშეწყობით და ნელ-ნელა უფრო და უფრო ასწრაფებდნენ. და ის წააგებდა, ვინც პირველი ჩამორჩებოდა, ან ესე ვთქვათ, ფეხი წაუცდებოდა. ეს მელოდია ჩავიწერე 1958 წელს სოფელ ჩქუარილში კახის მიერ ჩაწერილი გერა და გრიგოლ ქუხილავების დაკრულის მიხედვით. ნუ ვეცადე იგივე ბგერათრიგის ლარჭემები ამეწყო და მაქსიმალურად მიახლოებულად შემესრულებინა დედანთან. მადლობა ყურადღებისთვის და წარმატებებს გისურვებთ.